პირდაპირ პრევენციულად მიზან მიმართულად პოლიტიკური ნიშნით ანთავისუფლებთ ამხალს. მე ამაზე ვდებ თავს და ვამბობ ამას ხმამაღლა. მაი აბა ამხალს არ ჭირდება ეს ტესტირებები. ტესტირება ჭირდება პროტონ რაჯა. ატესტაცია, ტესტირება, რა ვიცი, ადგილად ისდაპით, არ აქვს მნიშვნელობა. არ ჭირდება ახალს, იმიტომ რომ ესენი არიან მომქმედი პროფესიონალები. არა, კომისია ცალკეული არა. ეს ხალხია ყველა იმ კომისიის ქვემდებარე და იმიტომაც უნდა ვთქვა. მე რა ბრიფინგი რომ მქონდა, კარგად გაიგო სამ ხალხმა, ეს შეიძლება ზოგიერთმა ვერც უსმინა იმ ბრიფინგს. ვერც ნახატი კომისიაში და ნამდვილად არის პოლიტიკური ნიშნით ჩერჩეული ეს კომისია. და ვერ იქნება ეს კომისია სამართლიანი, იმიტომ რომ ეს არის ყველა ოცნების ქვემდებარე თქვენის დაწყებული ბატონი გოჩარჩაფლით და ცენტრში თემა არის და თვითონ ტენდენცია არის გაუკვეველი ამ კომისიის შემადგენლობაში. მე ჯერ სვამ შეკითხვას, რატომ დადგა კომისიის შემადგენლობის გადახარისების აუცილებლობა. თუ ეს კომისია იყო არაკომპეტენტური, გამოდის რომ არაკომპეტენტურმა და არაპროფესიონალურმა ჩამოყალიბებულმა კომისიამ ერთ შეხალახის მეც და მაშინ რა დაგეკავა ეს ბატონო ახალი მე დავიჩიო და შესაბამისად დაღაც მე როგორც კომისიის წევრი, როგორც ფრაქციის თავმჯდომარე, როგორც საქართველოს და როგორც უბრალოდ ქალაქის მკვიდრი, მინდა ყველა მოჩადოს ჩვენ ბოლომდე შევეცდები და ბოლომდე დავიცოთ ამ ხალხის ინტერესებს. ეს იქნება ყველა სამართლებრივი პეტები, სამართლებრივი პეტები გამოყენებული ყველა რაზე გვაჩნია ჩვენ და თუ ამას არ დაგჭირა მე გადავალ სხვა რადიკალურ ზომებს. მთავარი პრინციპი იქნება პროფესიონალიზმი და ხმობა. მთავარი პრინციპი იქნება ფოთებობა და მიუხედავად იმისა, როცა არაფოთელი დაინიშნა, მიმართო გავაკეთე კომენტარი და არც ერთი დაგასაგაიკეთებია და აჟიოტაჟი არ აგვიტეხია, მაშინ ფოთაშოვის პროფესიონალი გაუჭერს ხარ. მაშინ მე რა პრინციპით ამომიღეთ კომისიიდან თქვენი? საერთო ოცნების გადაწყვეტილება რატო იყო რომ მე კომისიიდან აი ეს არის საკითხი. მე არა ვარ კომპეტენტი. ამიტომაც არის ეს კომისია ტენდენციური, იმიტომაც არის მიმართულება ერთი ამ კომისიის და მეტი არაფერი. თორე პროფესიონალები კანონი, კანონში არ წერია ის რომ ვინც მუშაობს და პროფესიონალია, იმათ ჩაუტარდეს ის არაფერი. ტესტირებები. არსად არ წერია. ახალი ვინ შემოდის, მიმღები, ვინც არის, იმან უნდა გაიაროს კონკურსში მონაწილეობა. მე მეშინია რომ უმრავლესობა ბოდიში და არ გაყარო მეკიდან. გამიგეთ და იმიტომ რომ ძალიან ბევრი დაბერება თავის აქტივისტებზე კაპულოცნებას მოცემული და ბევრი ხალხი გამ დასასახლებელი და აქედან გამომდინარე, რა ვიცი, 80% ალბათ დაბრა. ნუ რა ვიცი, არ ჩაგვაგდეთ საქართველოსში და ამ წინას და პროგრამა რა გქონდათში არა, საწყისი ასეთია ბატონო და ტენდენცია გეკნა, მიმართულება საფუძველი გეკნა და განსხვავდება. ჩვენ ვიხმარებთ უფლებას ვიტოვებ და კომისია რაც არ კომპეტენტურად მუშაობს, მე მასაც გადავიწყვეტე. და იქ იქნება დაცული მხოლოდ და მხოლოდ ერთი პრინციპი პროფესიონალიზმი. კომისიის შედგენა არ არის სამართლიანად და მე სამართლიანად როგორ გაკო ირაკლი კაკულიას რაუნდა. ეს არის ზეპარტიული პროფესიონალებზე გაკრი და ირაკლი კაკულია პარტიის თავმჯდომარე გაკო. თავიდანვე არის ეს შეცდომა და რაღაც